მაეტა მიუკაკუნე რა, ბიჭო, მიუკაკუნე რა. გამოდი რა კოლა რა, გამოდი ბიჭო. რაც უნდა მაგას მაგდენი რეცხვა. ნუ ხარჯავ კიდე ამ წყალს კაცო, მაგის გადასახადი არ მოგვივიდეს შენ, რაც უნდა პისაკოს, რაც შენ გარეცხვა. რას ამბობ ბიჭო, რას ამბობ? ბაბა ჩემი მეტყოდა ხოლმე რომ ამ პისაკოსაო, ორჯერ უნდა გარეცხაო რო იხმარო. ნიფხავსაო სამჯერაო, ხო. ტანსაცმელსაო რო გარეცხამო კიდევ ზედმა შაიშრო, ჯანმრთელობით ვინ არის კარგიო, ხო. რას ამბობ კი? მართლა? ხო. მე რატო არ ვიცნობ მერე? შენ კი არა ბიჭო, მეც არ ვიცნობ. ბაბაჩემს და გაშორდა პატარა რო ვიყავი, დაკრა ფეხი და რუმინელ ბოჩას გაყვა ვიღაცასა. უი, რას ლაპარაკობ? ხო. ის საცხოვრებელს ახლა? მე რა ვიცი ეგეთი ხო ართა-ბართა დადიან სულა, რა ვიცი. ბიჭო, გამო ჩავიფსი რა, ადამიანი არა ხარ გამო რა მაგეთანა ბიჭო, ვინა ხარ შენა რა. რა გამოვიდეს მე არ მელოდები აგე? რიგში მე ვარ ჯერ. ხო და გამოდი რომ შავიდეს ეს და გამოვიდეს და მერე მე შავიდე ბიჭო, რა გჭირს შენა რა? აგე რა ბიჭო, აიღე გარშო კიდე გაიტანე იმაზე ბალკონზე რაც კიდე ისქენი. შენა ბიჭო ხო არ გაშრიალებს ა? აბა რა უნდა ავიღო, სამი წლის ბალღი კი არა ვარ, ვინ არის ეცა რა? რას ლაპარაკობ შენ რო ლაპარაკობ? ის ბიჭო ყვავილების დარდა კი არის, გარშოკი კი არ არის. ხო. ბიჭო ხარ? მართლა ბიჭო. ხო. ახ რა მინდოდა ბიჭო რა, შავყოლოდი ვიყოსა რა რა მინდოდა აი ველურებში რა, ვინ არიან ესენი რა? ხო, შაყოლოდი და დავახალო აგე რა ხუთი წალი კვერცხი დაფაზე და მერე ისინი გაჭმევენ ხო ჩემზე უკეთეს. რა კვერცხი ბიჭო გამო რა ჩავიფსი ბიჭო, ვინ არის რა? ის გაგიზდა მე მგონი. სანამ შეწვა ბიჭო კვერცხი აქვს, რა უნდა კვერცხი შეწვას? სად მოიფიქრე ეგი? რას ამბობ ბიჭო, გაზის ბალონი მაქვს წამოღებული. ნეტა ქათმებით წამომეყვანა იმითა და შინაურ კვერცხებს შავწვამდი ხო რომ. გიჟია ბიჭო კი. რას ამბობ ბიჭო? ხო. რა გაზის ბალონი ბიჭო? გადასცალი სასტუმროში ვარ წაგენ თბილისი თაუერიო. ხო. მრავალი კაფეა ქვევით იცი? მართლა ბიჭო. ამათ გაუმარჯოს ღმერთმა კი გვასწევენ და გვაჭმევენ, მაგრამ ამ ჩვენს უბედურებას დაუღოთ. მალამდეც ეს ხალხი. ხო, რა ვქნა. გამო რა ბიჭო, გამო ადამიანი არა ხარ, გამო ჩავიფსი, შეკეთილ გამო რა. მიდი რა გამაიყვანე ბიჭო. გამოდი რო გეუბნები. მაცადე ბიჭო, ოღონდ. გამო რა, გამო რა. მე ეხლა. აი, ეხლა ამას ამასწრო კიდე რა. უფ. თედო, თედო, შვილო, თედო, თედო. რა იყო, ქალო, რა იყო? როგორ გეცი და დედა გენაცვალო შენა როგორა. მაგა ეკითხებიან ადამიან თავისით ვინც იღვიძებს. რა გინდა რაი დამაფეთიანი ქალო. იგრედაც დილის 5 საათზე მოվել იმ აბუეტების შპიონად რო დამნიშნე იქ. მერე არ უნდა მომახსენო შულო, როგორ არიან, როგორ იქცევიან, ჩემ ინსტრუქციებს მიჰყვებიან თუ არა, ჰა? აბა მე რა ვიცი დედი. იქ მეეთრივნენ ეყარნენ სასტუმროში. მემრე დაიშალნენ ნომრებში ავიდნენ. მარტო მიხო იღრიალი ისმო და მერე ეგეც გაჩუმდა. აჰა, ესე იგი მოპარსეს ულუაშები? დაიცა რა ულუაში ქალო მართლა. დაიცადე, მაგრამ რომ არ გაიგოს, მე დავავალე ეგრე იყო საშინო. ვახ კაცო. რა იყო? რა ამბავი ატეხეთ დილიდან, ჰა? რა სიკრიჩემი შეგიდნენ რა სასაცილო დაგაკვირდო საქმე? ეგე ამას ეკითხე როგორ გეძინაო. დამაფეთიანა დილა უთენია. აბა შენ როგორ გეძინა დედა გენაცვალო შენ და მე იგრე კარგა მეძინა დედა, იგრე კარგა მეძინა რომ აი მაღლობის მერე ეგრე არ ამძინებია. მე შენ გენაცვალოს დედა რომ აი მიხოს გაროშე როგორი კარგათა ხარ. უიმე სულაც არ არის გვიან რომ გაშორდე შვილო ხო? რას ამბობ ქალო, რას ამბობ? ამასაკში? მერე რა მოხდა? ჯელომ ორჯერ დაანგრია ამასაკში ოჯახი. შენ ყოფილებს მიიხედე. არა, სად წევხარ აქ, არა, არ მიდიხარ სამსახურში? ხო, მარასაშურება წავა, აბა მარასაშურება, ხო. მიდი გაუმზადე რამე საჭმელი, მიდი. მიდი, ხო და მე მანამდე ცოტა კიდე წაუძინებ რა. რა წაუძინებ შვილო, ადექი ეხლა დროზე, ადექი ეხლა, ადექი დროზე ხელპირი დაიბანე. მეც გასასვლელი ვარ შვილო და ერთად გავიდეთ. შენ სადღა მიდიხარ, დედი? ეხლა შენ გაბარო აჩოტები. ჰაი, აფსუს რაიკომის მდივნის ნათლულო ნანულ, ჰა? სხვის მორიალებულს შენ უნდა ალაგებდე, ჰა? აი მე. ნანულ ხელს მიშლი. მილიონჯერ გავაფრთხილე აი ეგ შენი თანამშრომლები. სანამ შემოხვალთ ფეხზე გაიხადეთ მეთქი და ქალო იგრე მიყურებენ გეგონება გიჟი ვიყო რა. რას ამბობ ქალო, ეგრე ეუბნები კეტეორის თანამშრომლეებს? ხო რა იყო რო? შენ ხო არ გაგიჟდი ჰა? სახლში ხო არა გგონია შენი თავი? ხო და მაშინ აალაგონ თვითონა რა. ეგ კი არა ქალო. იმ დღესა ვდგავარ დაბლა იქა კიბეებზე აპლაკული ვრეცხამ კიბეებსა. ვიღაცა ორი კაცი და ქალი შემოვიდნენ. 8 საგზური გვინდაო მალიორკაზეო და გადააპოტეს ქალო. ვაიმე რო გამოვეკიდე ცოცხითა ძლივს გამასწრეს რა. რას ამბობ ქალო, შემკვეთები გააქციე. შენც სულ გაგიჟდი, მოგკლავ შეუბედუროთ. ახლა მაგათა დასვენებაზე იდარდე რა. მეორედ აი ეგეთი რაღაცა არ გააკეთო, თორე მართლა მოგკლავ გაგგლეჯავ იცოდე. ვაიმე საერთოდ უნდა წავიდე სამსახურიდანა რა. კოლას დარდი ცალკე მკლავს და შენი პრეტენზიებიცა რა. ვაიმე, ვცდილობ რომ მაგაზე არ ვიფიქრო. მიდგები, მოდგები, მაინც და მაინც მაგ თემას მიადგები ისევ. ვაიმე კოლა წახვედი და ჩემი სიმშვიდეც თან გაიყოლე რა. აბა, მე კიდე ჩემ გოგიტაზე ვდარდობ, სად არის, როგორ არის? იმე, ქალო, მაგაზე მართლა დარდობ. რას საკავს? შენ ბეღე ქმარს მიხედე. ბეღე კი არის მართლა, ხო. ისე ქალო, როგორ დაემსგავსა ჩემ დიდ პაპას, აჰა. ეგეცა ესე კოლასავით სულ იმალებოდა. მტერს ემალებოდა, ა? ერთხელ ამტერსა და სამჯერა ბებია ჩემსა. ზედ გამოჭრილი კოლა ყოფილა. გამოდი აქეთა რა, გამოდი უნდა გამოვგაო. მიხედე კაცო საქმესა რო ზიხარ და უჩხაკუნებ მაგ კომპიუტერსა. ვაიმე, როდის უნდა შეიგნო რო აი იმ კომპიუტერითა კეთდება საქმე? აი ეხა შენი ჭკუითა მატყუებ? აჰა. კიდევ ერთხელ გეკითხები, სად არის ელექსი? კიდევ ერთხელ გპასუხობ. მე არა მაქვს. ვის აქვს? იმ ბიჭებს აქვს? ისე რა გემრიელი ყავა გქონიათ აქა? იმ შენ სიძეს და ბიჭებს აქვთ, ხო? ხო. მე ეგ არ მithქვამს. აბა, ესე იგი შენ თუ არა გაქვს, მაშინ იმათ აქვს. ტყუილად არ დამახოცინო ეგ ხალხი იცოდე. მაგათა შენა თითსაც ვერ დააკარებ. ეთერ, ჩვენ შეგვეძლო ყოფილიყავით ბიზნეს პარტნიორები, მაგრამ შენ ეს არ მოინდომე. მითხარი სად ყავს ისენი გადამალული და არაფერს არ დამიშავებს. ოჰოჰო, დამიშავებს გოგო. ჩემს გადაკიდებას მშიერი მგლები გადაიკიდო ის გირჩევნია. გახსოვს ფრანჩესკოს რა დავმართე? მე ფრთხილად იყავი, იგივე ბედი არ გაიზიარო. დააბრუნე ის რაც მეკუთვნის და შეგეშვები. გითხარი უკვე და არა ჩერდები. ომი გინდა? იქნება ომი. და კიდევა გამომიგზავნი აქა ვიღაცებსა და დაგიბრუნდებიან ისინი ან ცალი თვალითა, ან კიდე უხელოთა. ეთერ არ გირჩევ შენ ჩემთან გადაკიდებას. რა საგებია? როდის იყო მე შენ რჩევას ვითვალისწინებდი? ერთი გამახსენე. ხო და დროა გაითვალისწინო. ისე არ მოხდეს რომ მოგიწიოს აქედან წასვლა. მე იმ ელექსირის გარეშე აქედან წამსვლელი არა ვარ იცოდე. არც ევროპაში, არც ამერიკაში. მე იმ ქვეყანაში წასვლაზე გეუბნები, საიდანაც აღარ ბრუნდებიან. აი. მაგრამ არ მინდა რომ გაგიშვა. ჩემ გოგიას რო ეპრანჭებოდი. განა არ მახსოვს. ხო და არ მინდა რომ იქ იყო, სანერვიულო გამიჩნდება. მიდი ყავა მოატანინე კიდევა. მომეწონა. კაცს ჭამა ასე აბედნიერებდეს, არ ვიცი ძმაო რა. არა, მაგრამ შურს თუქსუსი ვიყო. რა ვიყო ბიჭო? არ ვიცი მე ეგ სიტყვა. მაგრამ მაგიგრა მეც კი მშურს შენი. როგორ გადადის ბიჭო ყელში საჭმელი და მაგები ერთი ამხელა სანერვიულო გვაქვს ჩვენ. გადამდის და რა ეს საქმე კაცო, ვა. აღარ შემიძლია რა, აღარ შემიძლია ბიჭო, აღარ შემიძლია რა ცუდად ავხდები რა, სიმშვიდეს ავკარგავ კაცო. უხ, დედა მოყვა. მიხო. როგორ მინდა სოფელში მემენე ტრა ექაურობა. მიხო. რა გინდა რა, ჩამოიყე ხელი. რათა? წითელია მაგას. რა წითელი? უი, ამ მსოფლიო ჩემპიონატზე ვარ, სულ გადართული კაცო, აღარ შემიძლია მე ეს. ბიჭო, მეც მამენატრა ხო სახლი, მაროს გაკეთებული ყიყლიყოები. რას ამბობ ბიჭო ჯერ? ჯერ შენი სახლი უნდა გენატრებოდეს წინა, შენი სახლი და მერე სხვისი. წესია ეგეთი. მონატრებაში ჩამეღიე ეხლა ხო? მე წავიდოდი სოფელში. ნახავდი ჩემ შვილსა, შვილიშვილსა, შევეხუთებოდი. მაგიდე დავატე. რა ეგრე ბიჭო, ეგრე რა გამიკეთეთ, ა? ეგრე როგორ გამოვჩდე სადმე? შეგრძნება მაქვს ეგეთი, ჩემო ახლო გეგონება, ტრუსი კი არ მაცვია. აუ მორჩით რა წუწუნს რა, რა დაგემართათ თო? მეც მენატრება, მაგრამ ტირი? მე ჩემი მზია მომენატრა. ამა ხო. ვახო შენ ვინ გენატრება, ჰა? მე ჩემი უბნის ბიჭები მენატრება. ხო. ო რა ბიჭები, რა კაცები მენაცვალე. მაგას ჯიგარი მე მეგონა ვიღაც ესე ენატრება მეთქი. აუ ამას ვესწორი ახლა რა. კარგი რა მოგივიდა. რითი ვერ გაიგე ამის აქა-იქა ხასიათი კაცო. შენ გინდა ჭამე ბიჭო თუ ჭამ. რა ყველაფერში ეჩერები. ეგე მიღომა ჭამეო. დავიწყე და გააჭამოო. ჭამ არა წიამ. ბიჭო, ეგრე მშრალად აბა, როგორ ასვამ, ჰა? ეგრე იციან გერმანიაში? რას ამბობ, ზია? იგეთი გემრიელი კერძები აქვთ. ღორის კანჭი, წეხვეული, შნიცელები, სასწაული. მერე ბიჭო, მიაყოლე აქაცა რამე, ჰა? რა მივაყოლო, გოგო? იგეთ სახელები ჩამომithვალე, მექსიკელი ფეხბურთელები მეგონა. მე, აი, ვერც ევროპამ გიშველა, ხო და ვერც ამერიკა ვერ გიშველის შენ არა. არა, არა. ამერიკა შორია კაცო, არ მინდა. მაიტა სარკე მაინც გამამიტა, ეგ წინ დავიდებ რა. სოფელში კაცი არ დარჩა, რომ ჭიქა მამირტყაი. მოგაკლდა შენა რაღაცა ეთერაი ხელი, ხო იცი? აი ეხლა რო გხედავდე სხვა, ეგ აი სკდები და სხვა ამ მიგასიკვდილებდა ერთი კარგად. შენ კარგა მამისმინე აქეთა. იცი შენა რომ მერვე კლასი მემრე ჩემთვინ დალევა არავის არ დაუშლია. ოჰ. ეგე კაცი, შენი დანახვა ეგრე არ გამხარებია არასოდეს რა. როგორ ახარ ზია? კარგად. დედო როგორ ახარ შვილო ზია გენაცვალე. შვილო არა ისა კიდე, მოდი ხუი რა. თუ გინდა დაგისხამ და დავლიო. დაასხი დავლიო კაცო ირე ვარ განერვიულებული. ვინ არის ბიჭო იგაცი როი? დედა შენ ჩასვა მაქანაში და წაიყვანა. ვინმე ხო არ გაიჩინა, ჰა? უყურე შენა ეთერაი. შენა ბიჭო გინდა ეხლა რომ მართლა ამბარნიც მიხედვით აქ ლანძღო? ვინ მიაკითხა, სად მიაკითხა ძმაო? ეთერაი გოგია ეთვინ არასოდეს არ უღალატნია. ბიჭო, რავი ჩაუსკუპდა კი მაქანაში და. იქნება ტაქსი იყო კაცო. მაინც არ აძიავ რა, ტაქსი რო ყოფილიყო რა, შენ არ იცი რო ეთერა ტაქსებში ფულს არ გადაიყრი და. შოთაო, ეხლა მართლა არ გადამიყვანო იცოდე ჭკუიდან რა. ქალი დადის საქმეზე და მააკითხა მძღოლმა და წაიყვანა რა. დაისხი და დალიე თუ დალევა გინდა. დავლე, მაგრამ რა მივაყოლო თუ რა და მისაყოლებელი რაღაცა კაცო ჰა? რავიოლი მაქვს, კუსკუსის სალათი და კიდე რიზოტო. აბა რომელს მიირთმევთ? ვახ, ბიჭო, ეხლა კიდე იტალიის ნაკრები ფეხბურთელები ჩამოთვალა რა. ჩემპიონატზე მაინც გასულიყვნენ ეგ ჩემისები ეგ რა. მაინდა მიდი რა კარტოფილი შეგვიწვი რა ადამიანო რა. მე აი არაფერი თქვენ არ გეშველებათ რა. ჯანდაბას თქვენი თავი. შევწამ ხო აბა რა აი ვისამ. ვაიმე ნანულ ნეტა დაჯდებოდე რა, რას მიდი მოდიხარ და რას უქლაქუნებ მაგტილოს რა, ან კიდე ეს კონდიციონერი გამორთე მიბერავს. ქალო, რა ვერ გავიგე იცი? ვინ ოხრები არიან რომ დასამალად გაიხადეს საქმე აი ემხელა მუტრუკებმა, ჰა? უნდა ვნახო და ერთი ჩემ ძმას ვაცემინო რა. ნეტა სად უნდა ნახო ეს ჩვენები ვერ გვიპოვია. ეგეც მართალია. ის მაინც ეთქვათ სად არიან. და თვითონაც არ იცოდნენ ეთერა სად მიყავდა და რა უნდა ეთქვათ აბა? არ მაინტერესებს რა. წავალ, ჩავიცვამ ტყავის ქალავნებსა და მაინც დავძებნი ჩემ კოლასა. ტყავისას თუ რკინისას? ტყავისას. რკინა ფეხს ამტკენს. აწი ფეხები. დაიცა, მარტო კოლას მოძებნი? გოგიტას ფეხებზე დაიკიდებ? ოიმე, ქალო, საცა კოლა იქნება იქვე კუთხეში იქნება მიგდებული ის შენი გოგიტა რა. ან რას დაეძებ ერთი რასა გავს ვიმე? მე ხა ნერვები არ მომიშალო, რასა გავს ერთი, რასა გავს? რასა და ხალიჩაზე რო განლუკილი ჩუპაჩუპსი დაგივარდება და შავი რაღაცეები რო აყვება ხოლმე. ნანულ გამასწარი ეხლა აქედან მეთქი. ე? მოკლედ მე ჩემი უკვე გითხარი და ეხლა სიტყვა შენზეა. რა მითხარი ერთი შემახსენე. რაღაცა სხვა რაღაცაზე ვფიქრობდი. ან მოიტანენ იმას, რაც მე მეკუთვნის. ან არა და ყველას დავსჯი ცოტა. ხომ იცი რომ ეს შემიძლია? და თან რას გავაკეთებ, იცი, გადავიღებ კამერაზე. გამოგიგზავნი ამ ყველაფერს, დღეში ხუთჯერ უყურო ამას. და ისიამოვნო. გესმის? ეს არის ჩემი ბოლო სიტყვა. გაიგე თუ არა? მართალი ხარ. ეს იქნება შენი ბოლო სიტყვა, თუ იმათ თავს არ დაანებებ. იცი შენ ჩემი ამბავი. წავედი. ქალბატონო ვენერა, მოვიშოროთ? ეგ ისეთი ვინმეა. დაზღვევის გარეშე აქ არ მოვიდოდა. მაგ შენ ლეკვს გადაეცი, შუბლს გაუფრთხილდეს. ბიჭო, ხო ვერაფრით ვერ გავაღიმე ეს ადამიანი. ვინა ბიჭო, მზია? მაინც კაცო, რა მზია, დედა შენი ზია ლაპარაკი კაცო. კარგი ბიჭო, კარგი რა, რა მართლა საქმე და ნუ შეჭამე ეს ეთერაცა რა. ამ ხელა კაცს მეტი საქმე არა გაქვს. ბიჭო, მიყვარს მეთქი ბიჭო, რო რა შევჭამე, რაც შევჭამე კაცო. შოთა? ო. მაიხედი აქეთ. კაცო, მარტო ბამბანერკები და ყვავილები რო საქმე არ შველის, არ იცი შენა ეგ, ა? მე მაგიტომაც არ მოიტაცე კაცო, მაგრამ აბა ეშველა საქმეს, არაფერიც არ ეშველა. ვახ, კაცო. აი, შოთაძია. აი ეგრე გამოწყობილი. აბა, როგორ მოეწონები? ცოტა უნდა მოკოხტავდე, ცოტა შესწორდე, რაღაცა ქნა და უნდა დეენახო ეგრე ეთერასა. ისე რო იცოდე გარდერობში გვაქვს კაი რაღაცეები ჩასაცმელები. ხო და მერე ვის უნახავ კაცო, გამეეწყვე რაღაცა ცოტა კოხტათა და დეენახე, იქნება როგორ მოეწონე. ვახ, ბიჭო, მე აქ კაცი ვარ თუ პრობკა ერთი გამაგებინეთ, ა? მე აქ ავდგავარ და ესენი კიდე იწყვეტამენ ეთერა მოწონება არ მოწონების საკითხ. რა გინდა ბიჭო, გენაცვალე მზიაო, ეს რა მაგარი იდეა მაწოდე გოგო. ეხლა თუ რამეა გადასახდელი მე ვიხდი. აბსოლუტურად ყველაფერი რაც მაითხოვოს მიუტანე. აპე ჩაიმე ვარ, აბა კარქა იყავით. გოგო, ვერ გაიგე რა გითხრა. მაითა სასმელი დავიმატე, თავდება ეს უკვე. მე არ მაინტერესებს მაგანა რა თქვა, გაიგე? მე ეთერაი თავი მაქვს ბიჭო. ან კიდე რას დამიდექი აქ? წადი სახლში ეხლა. იჟი არ არის ეხლა ეს აბა უყურე რა. ქალო, შენა ბიზნესმენი არა ხარ. რაც მეტ დაატოებინებ შოთა შენი ხეირი არ არის. აბა დაფიქრდი ერთი. აი ეხლა ავიღებ ტელეფონსა დავრეკამ ეთერასთან. ხო და თუ მეტყვის რომ ჩაახეთქე და დაალევინეო, მაშინ კი ბატონო კაცო, ვინ მამაძაღლი? მე ფუ შენ ხო გული არა გაქვს რა. საწყალი მოგელა შენ ხელში. გამასკდი არა? ეგ უნდა უთხრა ძმასა. კი არა გამოვსკდი. ყოფიერება იგივე მოვხასიათდი. თავ დავიწყებას მივეცი. ეგე რამდენი სიტყვები ვთქვი, შენი სიტყვი გარდა. მაიტა რა რაღაცა მაჭამე. მამკლა ამ მზია ამ ფიმფამფუ რაღაცეებითა რა. მე კარგი ნამდვილ ელაპარაკობ კაცო. იე მზად იქნება ეხლა მალე და გაჭმებ. აი დედა, ხო მშვიდობაა, ჰა? მშვიდობა, შვილო მშვიდობა. ვაიმე. თე დედოშვილი, რა გინდა აქა? რატო არა ხარ სასტუმროში? რა გინდა დედი? ფოტოები ხო ჩაგიყარე არა? არა ინახე? იქ აყრიან სასტუმროში და არაფერ არ აშავებენ. ვნახე მერე. მერე ისა რომ ერთი აპრეხილი თითი მაინც გამეგეგზავნა რომ მოტივაცია გამზრდოდა. მე 24 საათი იქ უნდა იყო შვილო. რა იცი, რა წამოვლით თავში, ჰა? უნდა უთვალთვალო, ან ვინმემ არ მოაკითხოს, ან თვითონ არ გაეთრივნენ გარეთა. კარგი ხო, კარგი. ნუ გეშინია. დღე რაღაა და ხვალიდან მივხედავ მაგ საქმე. დღეს ეგენი არსად წამსვლელები არ არიან, ფინალია. ხო, დედა, მოშიებული იქნები. აგე მზადა მაგ ყველაფერი და უცებ გაჭმებ ეხლავე. არა შვილო, საქმეზე მივდივარ, უნდა წავიდე. რა მშვიდობა. რა იყო, ჯერ არ გაცინებს, ქალო. წავედი მე. სად მიდიხარ, დედა? ჰა? პრეფერანსი უნდა ვეთამაშო გოგოებსა. ნო. რა იყო ბიჭო ესა? ოპერიდან გამოგაგდე შენ ვერანამ შენ არა. ბიჭო, ამ ქალ ხო ვერაფერ ვერ მააწონებ რა, ვერაფერ ვერ მააწონებ. გამამართვი შვილო. ეს შენ ფირმა მიხმევი. ბიჭო, რა გახდა ეგ დედა? მაიტა გვაჭამე რამე, ეხლა თამაში დაიწყება მალე. ხო მიხდება? პატარა ბიჭი და მე კარგად ცისფერპერანგა. დაბა დაბა დუნდა. პატარა ბიჭი და მე კარგად ცისფერპერანგა. დაბა დაბა დუნდა. ანავლილია. კარგი რა ქალო რა. რამე ეგეთი იმღერე ცოტა რო გამხიარულდეთ რა, ანა ბონიემი, ანა რა ვიცი ინდურები. ნანო, აი გულს რაც ემღერება ხო, იმაი ვმღერი რა. შენა რა, გონია მე ნაკლებად ავდარდობ? კარგი რა ქალო, მოგელა რა სადარდებელია ვიმე? იდი და აი მე აი ეგრე იწუნებს დილიდან ჩემ გოგიტას, ჩაჭამატვინი. ო, რას ამბობ ეხლა კოლას ჯობია ორივესა, მარა? გოგო, მე რას ავდარდობ იცი? აი ეხლა ეგენი სადაც არიან, იქა ნეტა ქალები არიან. კოლა ძალიან უნებისყოფოა და რა ვიცი, ადვილად ექცევა გავლენის ქვეშა და. გავლენა არ არის ნანულეგა, მაგასა გვია ძუძუები. აი მე ხო დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი მოგელა არ მიღალატებს. ნუ იმიტომაცა ვარ ეგრე მშვიდადა. მას ჩემი გოგიტა. არა. მაიცა კაცო, მაგითი რისი თქმა გინდათ? მარტო კოლაა გაუხრებული? და ჩვენ რისი თქმა გვინდა, შენ ამბობ და. მე ერთი ნერვებს ნუ მიშლი, შენ კიდე იმღერე რა, აი რა მე რომ მიყვარს ეგეთები რა. პატარა ბიჭი და მე კარგად ცისფერპერანგა. დაბა დაბა დუნდა. ვაიმე, აღარ შემიძლია რა. ძლივს გეეტია ეს შოთა და ძლივს დაეგოდო ეს ჩემი ლოთიძე მათ კიდე. მიღოსა ხარ ბიჭო. გამამივიდნენ ეხლა ეგენი ფეხბურთის ფანები რა. ისედაც ძილი აღარა მაქვს და ეგენი მინდა ეხლა მე. იყო ქალო ჩუმად იყავ. მიხო, შენ რა ხარ მიხო? ჩემი მიხო ბიჭო. აი ცა მეთქი, ნუ პირი ხარ კაცო. მე ვარ, მა ვინ იქნება? მიხო, დაიცა კაცო, ხომ მშვიდობაა ბიჭო? ფაჯრიდან რატო შემოხედი საკუთარ სახლში ხო? ეგა დედას შენ საიკითხე. რა მოგივიდა ოქრო, ვითომა შენ აი ბეჩუნი ხარ, მეტია მე კიდე დათა ვარ თუ დაშლია. იქნებოდა რომეო და ჯულიეტა ვართ, ჰა? არა შენ იცოდი, ჰა? ნუ რა შხელი გაქვს კაცო. რა იყო? მაგრამ აბა რომეოს ეგეთი მერცხალი ვიძულოშები როდის აი გქონდა? ხედვეთი, არ შეეხო. რა იყო კაცო, ხო გიყვარს ხოლმე ულოშები რომ გიყვარს, მაგრამ ეხლა ვიზი შეგერაცანე და შენ ძმასა დაგდია დედაშენი. დედაჩემი სადღაც წავიდა და ია თედოს კიდე ზინავს. თორალია. ხო, რა იყო რომ? გუდრა. ეჩუქი ჩააქრე დრო გქონია. მე რა დროს ეგ არის კაცო, ისედაც ეგეთი საქმეებში ხარ და მიდი ჩააქრე მეთქი ღელამ. მე კარგი ხო. მი დროზე. ესე იგი, წუხელ არ მობოდიალებულა. ეს დედას დამჯერი ბიჭია, რაც დავაბალე ეტყობა რომ იმას ასრულებს. მაგრამ იქნება და მატყუებს. ერთხელ მოუტყუები ვარ თუ ორჯერ. მოდი ეხლა დავრეკამ. რა გეირავ კაცო? ხო, რა იყო? მანდა ხარ სადაც უნდა იყო? ხო, მას სადა ვარ, ეგე თბილისი თაუერში. გენაცვალოს დედა. ხო და აი ეხლა ჩამაბარე ანგარიშები. ისე მელაპარაკე რომ ვერავინ ვერაფერი გაიგოს. მოკლედ ეს ძალიან ცუდად იქცევა. მეორე კიდე სულ ჭამს. იმან კიდე იმას უთხრა რომ იმაი თუ იზამო, მერე მე ვიცი რასაც ვიზამო. ამან კიდე რაო ბიჭო, დაიცადე, ხო არ გაგიჟდი შენა, ვერაფერი ვერ გავიგე. ქალო, შენ არ მითხარი რომ ეგრე მელაპარაკე, ვერავინ ვერაფერი ვერ გაიგოსო. ვაიმე, ეგ კი არ გითხარი ბიჭო, ისე ილაპარაკე რომ ვერავინ ვერ მიხვდეს რომ მე მელაპარაკები. მომიყევი ნორმალურათა. რა შვრებიან ეგენი, როგორ იქცევიან, საფრთხე ხო არაფერია? საფრთხე არა ისა კიდე რა. მოკლედ ეს კოლა სულ გაადაიჭამს. ეგ თუ შენი გადასახდელია, იცოდე რომ დიდ ვალში ხარ გადავარდნილი რა. ამ მოგელა კიდე მეგრული სევდიანი სიმღერები აქვს ჩართული და მთელი დღე ტირის. გოგიტა სულ ეთო იახსენებს. გაიდის ღიარება იმასაც. არა საჭირო ინფორმაციას მაწვდი. აი მიხო რა საშვრება? მე რა ვიცი რა საშვრება, არ გამოჩენილა ეგ. რაო? როგორ თუ არ გამოჩენილა? სად არის? მე რა ვიცი, არ გამოჩენილა. წუხელ რო არ ჩამოვიდა, ვიფიქრე რომ ადრე დაწვა და დაიძინა მეთქი. დილა კიდე ესენი გამოღერღეტნენ და ის არ გამოჩენილა. ალბათ აიძინა. შენა ბიჭო, კარგად ხო ხარ? რას ქვია არ გამოჩენილა? მე რა ვიცი ქალო, მაგის ყარაული კი არა ვარ მე. მარა ხარ? მაშ რისთვის დაგსვი მან და შეუტვინო შენა. სად აგდია? რამე არ მიქაროს. არა კაცო, არსად წასული არ იქნება, ნუ გეშინია. კარგი ნუ მაკვირებ თორე გამიგებენ აქ რო ვარ და შეგეშლება მერე გეგმები რა. მოსაკლავი ხარ შენა, აი მოსაკლავი. რა იყო? ჩანგლით წიე, ჩანგლით. ნუ ჭამამ საჭმელს სწორებით. ნუ მასწავლი ბიჭო შენა ჭამას გაიგე. ბანკეტზე იგივე ვჭამე რომ ერთი არა მქონია ჩამოწუწული საროჩკაზე. დამიწყო აქ ამანა. იმას უყურე შენ? ვერ არის ესა კარგად რა. ბიჭო ისე რა მოდენას ძინავთ მიხოსა დავახოსა ჰა? სად არიან აქამდე ბიჭო ჰა? რა ჩამოვლენ ხო? დაგვიანდება საჭმელზე მოსვლა და დაჩემი მშიერები გამიგე და მერე ნახა შენ. ბიჭო. აი ეხლა ვხვდები თურმე საჭმელი არა მქონია ნაჭამი ნორმალური რა. აი ძმაო საჭმელი ეს არის. რას იძახი წიე? შენ ესე იგი რას ამბობ? ჩვენი ხინკალი საჭმელი არ არის? რეებს აკვადრებს მოგელესა, ხედავ შენ. ხო. მე კაცო, მამისმინეთ კარგათა. ხო. ხინკალი, ხაშლამა და მწვადი არის ჩვენი იდენტობა, ყოველდღიურობა ბიჭო. აი ეს არის ჩვეულებრივი საჭმელი, კარგი საჭმელი, ხო. თანა ვაღიაროთ რომ თბილისი ტაუერის საჭმელები ჩვენი ცოლის საჭმელებსა ყველა ჯობია. ძმაო. არ გაგიგოს ეგა ბიჭო ნანულამა, თორე გაგიტეხავს თავს და ბადრიჯნითა. მოთითხნილი. არა და რა კაია ჯამსადაც აკეთებს ნანული მართლა, ა? კაი ბიჭო რა, მაინც. გამოთ. ბიჭო, რამდენ ხანია ძინავს? მიხო არ არის აქ შენთან ერთად, ჰა? რა ვიცი, მე აქ მგონია, კაცო, რა ჩემთან ერთად. მოიცა კაცო. ოთახიდან როდის გამოვიდა ვერ გაიგე? ხო. არ ვიცი. ეგ კი არა გუშინ როდის შემოვიდა რაღაცზე არა ვარ. ვიცი, საერთოდ შემოვიდა ნომერში? მე რა ვიცი, კაცო. ვაიმე. ნუ რავი, იძახდა ისო. ბიჭო, რა იყო? სად არის? რა ვიცი. ისა რა ქვია? გუშინ იძახდა უნდა ავიდე დავისვენო წამოვწვეო და. ხო, თქვა, მაგრამ ბიჭო არ იყო ოთახში, ჰა? არა. ოიმე. აბა. მე მგონი ხო? ასე სადაოდ გვიშორებს ჩვენ ის ვენერას ხალხი. დედა, ვინ იქნება შემდეგ ნეტავი, ა? მე საერთოდ არ ყოფილვარ იქ, ესენი რო საქმეზე წავიდნენ, საერთოდ არ ყოფილვარ იქ, თქვენ რო იყავით. რაც უნდი ბიჭო, თორე გაგიხრიტე კოკროჭინა თავი. დაჯერა? რა ვქნათ, ა? არ ვიცი. ვიდეო კი ხმა არა აქვს, მაგრამ მე მერე რო ჩავრთავ ავუწევ და გავიგებ რამე. პრინციპში რა თმინდა ამათი ხმები. ესენც რამე ჭკვიანურს არა ლაპარაკობდნენ. ჩემი სიძღე სადღაც წავიდა რომ არ აგდია აქ. სადმე გაიდონა და მოვა ეხლა. სად სადმე კაცო? ეტყობა თავი ცოლი ძმი ჯიგრი მოსვათა. ფეხები არ მოიჭამოს თავისი. ერაო ყვაილო, რას აკეთებ აქ? ხო წაგაქალი ადგილზე, აი შე მაიმუნო ვირიშვილო შენა, როგორ გვითვალთვალებ აქ ბიჭებსა? შენ ახარ ბიჭო, ულვაში რა უყავ ულვაში? მე ეგ ეხლა ჩემი საქმეა, შენ რას აკეთებ მეთქი აქა? კაცა უკოდამ რაც უნდა ვაკეთებდე? ეხლა შენ წესზე ერთ იყავ, კარგად დაგინახე რომ ალივერებ სიტუაციასა. შე ეთერას მონაი, რას აკეთებ მეთქი ბიჭო? ბიჭო, სხვა საქმეზე ვიყავ მოსული, გაიგე და ეგ ბიჭები რო დავინახე კი არა, ვიფიქრე რომ გადაუღებ მეთქი და მერე გაუგზავნი, გავუკვირდე ვარ მეთქი. იო, ნუ მასწავლი შენ თავსა შე ეთერა იმონავ შენა. რასაც დაგავალებს იმას გააკეთებ. არა ბიჭო, რას ამბობ, შენ მე ვინა მგონი ვარ? ვინა მგონი ხარ დედა იმერცხალი. არ გააკეთებ და მოხვდება ტრაკზე. წადი მიდი გამიძეხით რა. ეს საქმე მაქვს მაიტა წავა. მიდი რო გეუბნები, მიდი, მიდი. ამას შეხედეთ ამასა. ამას უყურეთ. მიდი, მიდი. დედა, აბა ერთი ეს გამისიმჯე ხო? როგორცაც ვაკეთებ, იმაზე გემრიელი გამომივიდა, ხო? არ ვიცი, კაცო, ეს გულინარია კიდე ხასიათზე და ხელზე არის დამოკიდებული თუ ვეღარ გავიგე რა. ადამიანი კაი ხასიათზე უნდა იყოს, რომ კაი სადილი გამოუვიდეს. მე მაგალითად ეგრე ვარ რა. როცა კაი ხასიათზე ვარ, საჭმელიც გემრიელი გამომდის ხოლმე და როცა ცუდ ხასიათზე ვარ, ცუდი გამოდის. აბა ერთი გასინჯე დედა, გასინჯე. ნეტა ეგრე არ აკუნებ დედა. აი, ეგრე იქცევი თითქოსაო, ქმარმაო რაღაცა სიურპრიზი გაუკეთაო. რა სიურპრიზიო, ქალო? სიურპრიზი რა? ეხლა მე ხო ეს სიურპრიზები არ ეშლება, შენ ხო კარგად იცი, მაგრამ აბა ეხლა რანაირად უნდა გეეკეთებინა, სადღაც გადაიმალე შენა და მე კიდე ისევ ნერვიულობ რომ. ხო, აი ძალიან ნერვიულობ ძალიან. თითქოსო აი ამ დილით გაისტუმრა ქმარიო, იგრე ხარ ეხლა შენ. ეს ამბობ, ქალო, მე აი ეხლა საიდან უნდა გემესტუმრებინა, აი საიდან? რა ვიცი მე? მაშინ რათა გაქვს ეგეთი დამშვიდებული სახე? და ეგეთი დაწყნარებული თვალები? მე კარგი ქალო, არ გსვენია, რებს ამბობ. სირცხვილისა რა გითხრა? მაგრამ აი შენი ქმარი რო დაბოდიალობს აქეთ, იგი დაძვრება. გამაიჭერენ ერთხელ და ჩამოჰკიდებენ სადამ ჰუსეინივითა. ისე ულვაშებით კი გარბს. ვინ ჩამაჰკიდებს? ეგ უკვე არ ვიცი. მე რა ხდება ქალო, მითხარი გულს რათ მიხეთქავ დედა? მე არაფერი არ ვიცი მეთქი. დედამ ზიამ ხო არ იცის რამე? ერთი უნდა გადავიდე და ვკითხო. ეგ მზიაც კაი შებერტყილი ვინმეა. მაგას აწყობს ეხლა მოგელას მოშორება, რო ქონება დარჩეს. მე? ნუ იცი ხოლმე შენ ეგეთი მწარე-მწარე ლაპარაკი, ძალიანაც კარგი გოგოა. ეხლა გადავალ უცებ, გადავირმე და მოვალ მალე. დაიცა. გოგი, ხედავ აქ რეები ხდება, ა? აბა რა ვიცი, არსად არ არის ამ დამლაგებლის ვაკანსია, ნანულ. მე ქალო, აი სახლშიც ვერა ვჩერდები რა, კოლა რო არ არის. მამენატრა ჩემი ოდნავ შესუქებული კოლა. მე იქნება დამაცადო, აბა ხო ხედავ რომ სამსახურს ვეძებ შენთვისაც, ჩემთვისაც. ქალო, რა დროს სამსახურია, რო არ იცი შენ ქმარსა რა ბედი ეწევა, რანაირად უნდა იმუშაო რა. საქმე საქმეა ნანულ, ეხლა კოლა და გოგიტა რო შარშში არიან, უფრო არ გვჭირდება სამსახური. ოჯახს ვინ უნდა მიხედოს ნეტა? იმე, ანა ოჯახი, რა ოჯახია კოლას გარეშე. ეს აჯაფსანდალიც ქალო ვის უნდა ვაჭამო, სულ ოხრად დამრჩება რა. კარგი, ქალო რა, რას მოთქვა მთელი დღე რა, ნეტა რას უშველი ეგე მაგ ტირილით. გოგო, აი ვითომა ხო არაფერია, მაგრამ იცი რა რომანტიულია კოლა. ერთხელა ლექსი დამიწერა გოგო. რა ლექსი? რა, ქალო, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ მესი ამოვნა რა. კარგი, ეხა მეც აკვები წუწუნში. გოგიტა იცი რა საყვარელია. უიმე, ქალო, საყვარელია ხო ახლა ცოტა რო გაკრიჭო, მიხედო, იწარბები გამოუხშირო, არა მართლა კაი ბიჭია ეხლა. შენა შენ თივი ზვინს რომ მიხედო არ გინდა? კაი ხო, გეხუმრე რა. ხო იცი როგორ ამიყვარს შენი ქმარია რა. ერთხელა გოგიტამ იცი რა გააკეთა ჩემი გულისთვინ? იტალიაში რო ვიყავი, გუდის ყველი გამომიგზავნა. პილოტს თურმე სამჯერ უკითხია, რომ ცხვარიო ვინ ამოიყვანა კაბინაშიო? უიმე. ისე კოლაც კაი ოხერია. აი ტიტანიკში ლეონარდო რო ხატავს იმ ქალსა რა, მითხრა რომ მეც ეგრე უნდა დაგხატო ბადრიჯინს პარნიკებშიო. მერე ქალო დაგხატა. რა დამხატა ქალო რომ მივედით ფანქრები და ფურცლები სულ სახლში დარჩენია თან აი რავი ვისაც ცხელოდა იხატვისთვინა რა. სად იმიდი დაჯექი მანდა? კარგი. მოგიყვანეთ. მაიმუნი ვირიშვილი ესა. მაგრათად იქ მოგელ არ გაიქცეს. მიხო. ჰა. ეს შენი ცოლის ძმა არ არის? ეგ აგდია. რა გინდა ბიჭო შენ აქ, ჰა? მაგრამ მე ვიცი რაც უნდა. ვენერას ჩანერკილია ეს აქ, ხო? მოიცა ცოტა ტვინი დააყოლე რა, ვენერა არა ისა კიდე. ეთერამ დაგვასახლა აქ ჩვენ. ხო და მაგის გამოგზავნილი იქნება ჩვენს გასაკონტროლებლად. ხო, ეგრეა, ეთერად გამოგზავნილია, მეც მაგას ვეუბნები. მე ჩავხლარტე ცოტა თორემ მივხვდი თავიდანვე, ხო? ეგ მოგიყვანეთ დაბლა სპორტულებიანი აგენტი. ეს გოთერანი ეს. როგორ გაყიდე შენი საკუთარი ძმაკაცები, ჰა? მაიტა რა, ეგეთები მელაპარაკე ჩინაურებმა და აი ეს ქალაქელი გააჩუმე თორე. თუ გედამეკეტა მერე ხო იცით თქვენა? თედო, როგორ ახარ შეჩემისა მომენატრე ძალიან. მოგენატრე არა ისა ბიჭო. ჯამშვებია ეს ნასეტკა ესა ეს გამყიდველი. ხო ბიჭო, არ იცით თქვენა. მამასა რბილად უნდა მიუდგე, ხო? ახლობლურად, ხო, თორემ რამეს გეტყვის ესა? თორემ მე ვიცი ისი ისია, აქეთ იქიდან აგური ლეწეტა აგრეს ისა. მართალი. ხო. მართალი. რა გინდათ ბიჭო, რა იგედე მეკიდეთ კაცო. მოვედი ჩემთვინ აი ამ სასტუმროში, თბილისი ტაუერში საქმეზე. მემრე დავინახე კი ესენი და ვიფიქრე რომ აქ რა ჩემი უნდათ მეთქი. ხო და ისა რა ქვია? მემრე. ხო და ვიდეო გადაუღეკე რომ მეთქი მერე ვაჩვენებ კი მეთქი გაიგე და მაინტერესებდა როგორი სახეები გექნებოდათ მერე. რამოდენად მერე ვერ დაიწყე ბიჭო, მერე თავიდან აბა კიდე დავატინე. ხო ხარ მაგრად რა. გაჩერდი ბიჭო, შენ რა გონს მოეგე. მოგზავნილია მეთქი რო გეუბნები, მოგზავნილი. ამაიღე ხმა. ამაიღე. მაიცა? ვინ არ ეგ? აჰა, ეგ? იყო მერე მიდი, ეთერა, უპასუხე, მიდი. დადე და ხმა მაღალზე დადე, მიდი. მაღალზე ჩართე და ისე უპასუხე. მერე ხო, მიდი მეთქი. ეხლავე. ალო! ხო, დედი. ხო, სასტუმროში ხარ, დედა გენაცვალოს. მანდ აყრიან ეგ ოხრები. რამეს ხო არ მიხვდნენ მანდ რო ხარ? მაგრამ რას მიხვდებიან, რომელს აქ თავში მაგათ ტვინი. ჩიხედი რას ამბობ? მოკლედ, ჰა, დარჩი მანდა და აკონტროლე სიტუაცია. ალო, გაიგე ბიჭო? უყურე. აი დედასა. უროთი ხარ საცე. საცები ასე. ხო, კარგი გავიგე, ხო. რა გინდათ ბიჭო, რა გამ საქმე რა. ეხლა შპიონობაც დამბრალდა უკვე. დებულიყავი რა იმ გერმანიაში. არა ძმაო, ისე იქ უნდა წავიდე რა. იქ რა გინდა რა და შტირლიცი ხარ შენ შოპენ წავიდე შენა გერმანია ისა და მაგარი არის შტირლიცი, ორჯერ მაქვს დაჭამი გემრიელია. შნიცელია ეგა ბეცო. შნიცელია, შნიცელი. შნიცელი, გაჩუმდი ბიჭო. უი შენი ბურუა მოსაკლავია. დღეიდან ახალ შენა ჩვენ თვინა ორმაგი აგენტი. გაიგე? იმუშავებ ჩვენთანა იგრე რომ ეთერამ ვერ გაიგო. ხო. ყაბულსა ხარ? ხო. როგორ იყურება ზამთარ გამოვლილი ციყვი ბიჭო. მიხო და მარო. აბა. აბა შეგიძლია. ერთი ამის დედა. გამარჯობა, გამარჯობა გენაცვალე. თედო, თედო, ეთერაი ბიჭი. გენაცვალე. გამარჯობა. მოდი ვერა. რა მნიშვნელობა აქვს? ახალგაზრდა გახდები, ჩემი მსხვერპლი თუ მოხუცი? ვის უბედავ? ვისა და შენა? ხო და იცოდე. მეორედ არ დაგინახო აქ ჩამოსული, თორე ამდენ ლაპარაკს კი არ დაგიწყებ.